ანდროკლე და ლომი, იაკობ გოგებაშვილი, საგანი ქართული ენა და ლიტერატურა, კლასი მეოთხე. თემა: ადამიანი და ცხოველი, ანდროკლე და ლომი, სამიზნე ცნება, ინტერპრეტირება. საკითხი: ტექსტის გაგრძელება, პროგრამა, ციფრული რესურსი ვსწავლობთ თამაშით. დავალების პირობა: პროგრამაში ვსწავლობთ თამაშით თქვენი ფანტაზიით შექმნით მოთხრობის ოთხცენიანი კომიქსი. გამოიყენეთ შესაბამისი გარემო, ხმები და პერსონაჟები. შეარჩიეთ ტექსტი. შესაბამისი ფრაზებით ამეტყველეთ პერსონაჟები და ამგვარად გადმოიცით თქვენი ფანტაზიით შექმნილი ლომისა და ანდროკლეს ურთიერთობის დეტალები. თითოეულ სცენაზე უნდა იყოს პერსონაჟების ფრაზები. ნიუანსები: ყურადღება გაამახვილე, რა მინიშნებებზე დაყრდნობით შეძლებ ტექსტის გაგრძელებას, რას შეცვლიდი და რას დატოვებ იგივეს. დაგარემოებაში გააგრძელდებოდა ანდროკლესა და ლომის ურთიერთობა, გამოქვაბული ტყე სოფელი. დაამატებდი თუ არა ახალ პერსონაჟებს, ცხოველები, ადამიანები? თქვენი აზრით, როგორ დამთავრდებოდა ლომისა და ანდროკლეს მეგობრობა? დავალების შესასრულებლად დაგვჭირდება ვსწავლობთ თამაშით პროგრამის გამოყენება. დასაწყისისათვის აუცილებელია ავირჩიოთ სცენები. ძალიან მარტივია, ამ ღილაკის საშუალებით შეიძლება ავირჩიოთ სცენები 1, 4 ან 8. ჩვენ რადგან გვჭირდება 4 სცენა, ავირჩიოთ 4 და ვაწკაპოთ შექმნას. თითოეულ სცენაზე ხდება ცალ-ცალკე მუშაობა. მოდი ავირჩიოთ პირველი სცენა. თუ კი გვინდა მეორე სცენაზე გადავიდეთ, უნდა გამოვიყენოთ შესაბამისი ღილაკი. მოდი პირველი სცენით დავიწყოთ. ავირჩიოთ გარემო. დაგვჭირდება ბუნება. აქ მოცემული სურათებიდან ავირჩიოთ შესაბამისი სურათი, მაგალითად ბუნება. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი გარემო აირჩიოთ. შემდეგ ავირჩიოთ გამოსახულება. ჩვენ გვჭირდება ლომი. შევიდეთ ცხოველებში და ჩამოვსროლოთ. დავაწკაპოთ და შეგვიძლია ზომები ვარეგულიროთ. დავაპატარაოთ, ცოტა მოვაბრუნოთ. შეგვიძლია ავირჩიოთ პერსონაჟი ანდროკლე. გადმოვიტანოთ ისიც, დავაპატარაოთ და გადავაადგილოთ. შეგვიძლია ავირჩიოთ სხვა გამოსახულებებიც. მაგალითად ხე. შევიტანოთ, დავაპატარაოთ და გადავაადგილოთ. შეგვიძლია დავდოთ ბუნების ხმები. ხმებიდან ავირჩიოთ შესაბამისი ხმა, მაგალითად ცხოველების ხმა ან ფრინველების ჭიკჭიკი ტყეში. შემდეგ ავამეტყველოთ. ამისათვის ავიღოთ ინსტრუმენტი ტექსტი. ჩავაწკაპოთ, შემდეგ ისევ ავირჩიოთ ტექსტი, მოვნიშნოთ და ჩავწეროთ შესაბამისი ტექსტი. ანალოგიურად გავაკეთოთ მეორე ტექსტი და დავადოთ პერსონაჟს. ეხლა მოდი დავბრუნდეთ მეორე სცენაზე. ყველა სცენას ასე გავაკეთებთ, რომ დავამთავრებთ, შევინახოთ პრეზენტაციისათვის. შენახვისათვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ღილაკის შენახვა. თუ კი ავირჩევთ პირველ ბრძანებას სამუშაოს, მაშინ შეინახავთ როგორც პროექტს, რათა შემდგომში დაარედაქტიროთ ან დახვეწოთ. თუ კი ავირჩევთ მეორე ბრძანებას სურათს, ოთხივე სურათი შეინახება სამუშაო მაგიდაზე, რათა წარადგინოთ პრეზენტაცია. დაგეხმარა თუ არა ტექსტის გაგრძელებაში კომიქსის შექმნა? რა გაგიჭირდა დავალების შესრულებისას? მაყოფილი ხარ თუ არა საკუთარი ნამუშევრით? თავიდან რომ იწყებდე კომიქსის შექმნას, რას შეცვლიდი? გამოგადგება თუ არა აღნიშნული გამოცდილება?